Антидостанет. დავით რა. ხო რა, 2000 კაცამდე უნდა კიდე გაფრთხილებულიყო რომ ამოსულიყო. ეხლა თქვენ მოგმართობთ. ჩემი აზრი პირადად. აი მოთი კაცის აზრი. მე მოდიში აბა რა. მე ვიღაც ჩამოიღე ვიტყვის რომ მიიღე. მოგითხრე ცოტა ხანი გვაცადე 5 წუთში დაგელაპარაკე. ხო და რა გინდა კადრებში? არა არა. დილობი არა ხოლმე. აქა ვარ ხო? აი გზარ უნდა გავაკეთო. ერთი წამი რას მეჭიდავები კაცო ერთი წამი. სად უნდა ჭიდო? ელა ნელა ხო. ჩავაშვებ. რატომია აბა რა შეიძლება ბატონიან და რა ხდება? ესა რა ჩავაშვებ არის. რატომ ეჩქუბები? ბიჭო, გოგაწამჯლენ ლაპარაკობენ, რას ეჩრები შენ? რას ეჩრები ლაპარაკობენ? არაფერს არ ვაკეთებ, მიკროფონი მაქვს ხელში რა. იყოს ჟურნალისტები. ერთი თუ გინდათ ვარშავიანო. ერთი თუ არა, მოიც ყველა უნდა იცოდეს ერთი რამე. არა, ერთი რამე უნდა იცოდეს ყველა. არ უშვებენ აბა სად გადაიღება. ყველა. ეს ხონა არ მიზღუდა, ამ გადააღუდა. გევარ კაც გადავიდი აქედან. რომ დაშლილია ბეჭო შენ ვაკეთებთ ამას. ჩვენთვის არის ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენიანი. ხო და სხვა დროსაც ეგრე იქნება მერე და ჩვენ ვერ წავალ ბიჭო. ახლა ცივად იყავი, გამოიცალე მაქსიმალურად. ძალიან ცუდია. დაწყრები. ბატონ სანდრო, გითხარით, ან საბოლოოდ ჩამიდექი რა. მამუკა, ციბას ნუ მიგდებ. ციბას ადექი, ერთი წუთი როგორი არის პატრიარქთან შეხვედრის და თქვენს მხარდამჭერებთან შეხვედრის შემდეგ ბატონ სანდრო, საბოლოო გადაწყვეტილება როგორია, ჩატარდება თუ არ ჩატარდება აქცია საბოლოოდ? ჩვენ რამოდენიმე 1000 ჩვენი მხარდამჭერი დავტოვეთ სახლში. დაახლოებით 1 საათის წინ ჩვენ გავაფრთხილეთ ჩვენი მხარდამჭერები, რომ არ მოსულიყვნენ აქციაზე, მაგრამ ქართველები, რომლებიც აპროტესტებენ ჯალათი ბოკერიას გავლას აღმაშენებლის გამზირზე, მაინც შეიკრიბენ აქ. ამიტომ ჩვენ მოვედით და პირდაპირ მოვდივარ მე ახლა პატრიარქიდან. პატრიარქმა მარტო ჩვენ არა, იმათაც თხოვა, რომ აქცია არ გაგვემართა. ჩვენ ვასრულებთ პატრიარქის თხოვნას, იმიტომ რომ არ გვაქვს უფლება, რომ პატრიარქის თხოვნა არ გავითვალისწინოთ, მაგრამ ამ ადამიანს ველაპარაკებით ამის თაობაზე და უხსნით და გადავეცით პატრიარქის თხოვნა. ეს აქცია ვერტიკალურად არ იმართებოდა. მოხდება, იმიტომ რომ თქვენს მიერ ორგანიზაცია. მივატოვებ. ეს იცოდეს ყველამ. მე იმედი მაქვს, რომ დამიჯერებს ხალხი. და რა არის ეს თქვენი მოწოდება, რაში უნდა დაგიჯეროთ? ეს არის პატრიარქის მოწოდება, არ არის ჩემი მოწოდება. თქვენ რაში უნდა დაგიჯეროთ თქვენ ბრძანეთ? პატრიარქის მოწოდება არის, რომ ორივე აქცია დაიშალოს. რაში უნდა მერე თქვენ მზადა ვართ, რომ დავშალოთ აქცია და დავშალეთ კიდევაც აქცია. რამოდენიმე ათასი ჩვენი მხარდამჭერი დავტოვეთ სახლში. თუმცა აქ განადეს ადამიანები. აი ეს უნდა დაველაპარაკოთ ამ ადამიანებს. ანუ თქვენ მოუწოდებთ, რომ დაიშალონ მე რა მითხარი, იცი? ეს ხო და უნდა მოვიდე და გადმოვაგო რა. რატომ მოვედი, რატომ მივიდივარ, ვერაფერ ვერ გავიგე. უნდა გადმოვაგო, იმიტომ რომ მე ეხლა ხდება ამბავი, ეხლა რომ დაიშალოს აქცია. თქვენი პოზიცია როგორ არა, დიდი მადლობა, არ მაინტერესებს. ბატონო გია, იქნებ გვითხრათ. ისინი რატო არ იშლებიან? ანუ პატრიარქის, საპატრიარქოს განცხადებას არ ემორჩილებით და მაინც აქ. ემორჩილებით, ანუ იშლები. მე აბა რა, პატრიარქის ლოცვა კურთხევა უზენაესია ჩვენთვის. ანუ დაიშლებით. და დავიშალოთ. ისინი დაიშალონ, გაცემა გაივლიან. ანუ ეს ადამიანები დატოვებენ ტერიტორიას, პასუხისმგებლობას თქვენ უწევთ. წავედით, ახლა გადავიდეთ. აბელი. უნდა დავიდეთ ყოველ შემთხვევაში ვიდრე დაიშალეს რაღაცა უნდა რა ვიცი. ერთ ნაპირს არ გადადგავს იქით. ოსო. არა, ლადო, ეხავე პრებო, ვინ ჩემთან ერთად? ზვია! ზვია! კონფლიქტს ხომ? ჩვენ ქართველები ვართ, ვორჩილოთ პატრიარქის მოწოდება. პირისპირებულ ჯგუფს ერთმანეთს. სხვა ლოკაციაზე გადადი. ლადო. ბატონო გია. ჩვენ ქრისტიანები ვართ და ვიშლებით. მათ თავისი საქმე აქვს. ლუსტრაცია კიდევ ერთხელ მოხდება ვინ ვინ არის. ანუ ბატონო გია, იშლებით, იშლებით. ანუ აღარ უნდა, ხო გავაკეთე. ანუ ერთი ამბავი. გაწყობთ ეს პასუხი? ეს იყო თქვენ მუჩადი სანამ ირანელებით ევროპული საქართველოს ბიჭო რას დაგიწოდო? ვარგის წები და ირანელები არის ეგრე. გაგიჟდა. მოიცა ერთი წამი. ეს გამოვიშვით. ბიჭო, მოდით აქ, ვინ ახარ? არ გვინდათ არ იჭიდაო. უკვე დაიხე, გასატარებელი. არიან, ცოტა გამოწვევა. უკან დაიხე, ცოტა უკან გადაიხე. ცოტა უკან გადაიხე. ესე გავიაროთ ფოტოზე და მერე იქიდან გავიშვალე იქით სამი. პოლიციიდან გავიციოთ რა. პოლიციიდან გავიციოთ. გავიციოთ, კი ბატონო. გავიციოთ პოლიციიდან. რას აპირებთ საბოლოოდ რომ დაგვაგებო? არაფერი, 9-ად მიმდინარეობს ყველაფერი მოხედავ. აქცია არ დასრულა პატრიარქის განცხადების მიუხედავად. სანდრო. დაახლოებით 10,000 კაცი დარჩა სახლში. აქ არის დაახლოებით 2,000 ადამიანი შეკრებილი, რომლებმაც ელემენტარულად ვერ გაიგეს პატრიარქის ის, იმიტომ რომ ტელევიზორებთან არ იყვნენ და საინფორმაციო ემოთან. ჩვენ ავდოქით და პირადად მოუტანეთ ეს ამბავი. ანუ იშვებით ეხლა თქვენ ეს ადამიანები მშვიდობიანად ყველანაირად, არაფერი პრობლემა არ იქნება, ყველაფერი იქნება ნორმალურად. ანუ აქ რჩებით უკაცრავად არა, ინციდენტებს კი არა, ეხლა მამაშენ ერთ რამეს უკვე დამთავრდა. აკეთა, ეხლა ლევან რამიშვილი და თარხნიშვილი პროვოკაციულად შემოვიდა ამ ხალხში. იმიტომ რომ უნდა და ესე იყო სიციანე, ხელი დააწყო. ნაბოზვარი ნაციონალი. გადაიცა. ნაბოზვარი აღნიშნება თუ რჩებით ისე სანამ არ ჩამოვიდიან ევროპულ საქართველოს შლი აქცია შლი. და აქ ხო ზოგი ამბობს აქცია არის დაშლილი, მაგრამ ეს უფრო აჟიოტაჟი ის ეხლა დავწყრათ დავშვიდდეთ, ყველაფერი არის ნორმალურად. გავიწიოთ პოლიციიდან ცოტათი. ტროტუარი რატომ არის როგორ ში ბატონ სანდრო ზოგი ამბობს რომ ჩვენ არ ძალავთ ჟურნალისტები აფერხეთ იმას შევძლოთ მაცადე, მე მაცადე რა. გუჩაერებ თუ ჩემ საქმეში ძალიან. არ არის დავიწყოთ უკან. დავიწყოთ უკან ყველანი მშვიდად, წყნარად. ძალიან ხო? არ დაიძაბება სიტუაცია, ხალხიც არის ძალიან მშვიდი, ერთი უძველური სიტყვა არ არის აქ. ძალიან ხო? ზედმეტ პანიკას ვერ შევქმნით. არაფერი არ ხდება. ყველაფერი არის წყნარად. აი აჩიკო ცოტა შედო სად არის? სად არიან ისა კორკოტა და ისინი? აი იქ არიან, ხო? აგიქვები და ისინი. ხო და მივიდეთ. მივიდეთ. ყველა კადრი. ვერ ამოჯერებ. რა მოდონა ხალხი? რადო სად არის? რადო? ვის ყველას მხარე იქიდან ვიცი რა. ვიღაცა ეს რუდის იყო იაღოა იმარჯვება საქართველოს ჩვენ ჩავიოროთ წინ მხარე რომ მარჯანიშვილის მეფესთან მივიდება რა. ჩვენ წინ წავალ ისე რომ გამოვიდეთ. გატარებია. გაი გამარჯვებულები არ არიან და გატარებულები არ არიან. ხო, მაგრამ ვადრებ გასვას, აი ზუსტად დასაბრუნად წავალ. აქედან არის ჩვენის ოპერაცია გაკეთებული. ვიღაცებს ვაჩნდები და გაუმარჯოს. არა, ჩვენ ვერაფერს 100, 200, 300 ათასიც გავხდებით და ვერავინ იქნება. იმათ გამოტარება საფუძველს მეტი უთხარი იქით არა ერთი წავიდეთ უკვე რა. ნაციონალები რომ მოკითხებიან მე ხარ დაუწყებთ. აი მე სიგარეტი გა. ისე ისე არაღია დაკანონებული ნაციონალებმა თვალი ამოყარეს მეორე. ტელი მოწყე მაშინ ვიცი ეგრე გითხრა. პირდაპირ გეუბნები. აი რა კახა რა გობაზე აქვს რა. აი მერე დაგირეკეთო დაწმა. ისე მოგაწოდა არასწორად იმის დეტა შევეცინე. ადო მეგობრებო, ვიკრიბებით და წამოდი უთხრა საფრთხე რომ შეიძლება გაჩერდა. ხო და უფროს გააგებინეთ რომ შემი ინფორმაცია მივაწოდე ეხლა. აქედან ვერ გაგა. რამდენიმე კაცია მოდი შემოდი. უთხრა რა ბირთველი. არა არ შეიძლება არა ეს სანილი არა აბოზვარი 1 8 იმპერია სანაცვლოების ერთი მაინტერესებს. იქით არ მინდა. დოკუმენტი ვინმეს გააქვს? გავიგე საკეთებსა. გადაიყვანოს მარჯანიშვილის ქუჩაზე და მოაშოროს აქაურობა. ხო და ეს ხალხი რაღაცა არ მიდის, რა ვიცი რა ხდება რა. რა ხდება და არ მისმები არა არა. სადაც გიხართ არც ერთი ნაბიჯი არ გავლომა, გაგზავნო, რატომ? ამიხსენე რა დოკუმენტი მაშინ. ოღარ სამართალდამცავ. აიხარე, დიდი მადლობა რომ იცავთ ეს ეს. აი ხა სამში. მე ზესტაფონელი კაცს მაქვს ამ ქუჩაზე ბოლოში გავლა, აგზავნო ჩავიწე. მე შეიძლება სანამ არ დოკუმენტი. არ დამშე. ეს მოჭიდავე. ვიცი და ადამიანი. ვინ არის მოსახლეობი? მათ შორის დოკუმენტი რა მზადებით არის? რომელი ასე ვთქვათ იურიდიული განკარგულებით არის ამ ქუჩაზე გადაკეთებული? ალეკო! უთხარი რომ თავს მოაწება და ჩავწე! ჩავწე მერე გაჩერდი! ბიჭო ძალით აკეთეთ ამა! ბიჭო! გაატარეთ ეს ქალი. ბიჭო გაატარეთ ეს ქალი, იცით რა მოყვება რა? გაატარეთ მეთქი, ბიჭო როგორ უბრალოდ. გადავიყვანე 1000 კაცი გავს. გაატარე მეთქი, როგორ უბრალოდ. შენადე პასუხს უცოდე მე გაგდე მაგ. მაინც სააკაშვილის მეთოდი მაინც ერთი წუთი რა პოლიცია მოაწოდა. მე დავგები აქ რა. ქალბატონი გაიპარები. გია ორგოდა. ისარასტები გაატარა, შემოგივიდეთ. დამპარები მართლა ესე კიდე ეს რო. ჟურნალისტები დაშვებაში.